Վարժան քաղաքական բյուջեի զարգացման մասին օրերս տեղի ունեցավ Ախալքալաքի մեծահասակների ուսուցման կենտրոնում։ Վարժանքին հրավիրված էին Ախալքալաքի մունիցիպալիտետի քաղաքապետարանի Սակրեբուլոյի ներկայացիչներ, ոչ կառավարական կազմակերպությունների անդամներ եւ լրագրողներ։ Վարժանքը կազմակերպել էր Վրաստանի մեդիա կլուբ ոչ կառավարական կազմակերպությունը, ֆինանսավորումը կատարում է գերմանական JZ կազմակերպությունը։ Главная тема это гражданский бюджет. Как делать гражданский бюджет? Это очень интересный вопрос. Сейчас во всем мире переходят на бюджетирование с тем основанием, что в этом должны принимать участие местное население, что местные бюджеты должны соответствовать чаяниям населения, что они должны участвовать в формировании бюджетов и формировании приоритетов. То есть бюджет должен делать те проекты, которые хочет, чтобы делало население. Для этого нужно создать нормативную базу, для этого нужно тренировать людей, чтобы они вошли в коммуникацию с населением, как проводить вот эти собрания, какие приоритеты сделать. Мы обо всем будем говорить на сегодняшнем тренинге. Еще будем говорить о проблемах децентрализации, что нужно для того, чтобы муниципалитеты сами имели возможность осуществить те проекты, которые нужны для развития местной экономики и для улучшения жизни местного населения. Ну, есть еще вопросы, которые ставят сами участники тренинга, мы стараемся отвечать на них. Վարժանք անցկացնողների խոսքերով ներկաների ակտիվությունն ու հետաքրքրությունը թեմայի վերաբերյալ բավականին մեծ է։ Здесь присутствуют и журналисты, и местные мэрия Ախալքալաքի Սակրեբուլո, также местные NGO. В общем, все акторы, которые будут принимать в будущем участие в формировании местного бюджета. Նույն տեսակի վարժանքներ մեդիա կլուբ ոչ կառավարական կազմակերպության կողմից նաև պիտի անցկացվեն Վրաստանի այլ մունիցիպալիտետներում, ընդհանուր թվով 10 վարժանք։ Ջիվիտի մունիցիպալիտետ ռեգիոնը, Պանամա մունիցիպալիտետ ու каждом регионе, так что в 10 муниципалитетах будут проводиться эти тренинги, и в 10 муниципалитетах будет делаться вот этот проект, пилот-проект для того, чтобы все-таки наши бюджеты, местные бюджеты стали более ближе к народу, и население, местное население активно принимало бы в его формировании участие. Որյատա գտնելա, որյատա շրամեկանդը չեմ ցիրը բայց ասի քլիաշի դա պրոդուկտը մարտեվա շորյուտը սաուզը սարը միաձը պրոցենտի մոտ ավիդա 100% միաձը պրոցենտի ան դեր ծրավից գանալոբաշի ոլո 4 ծրավից գանալոբաշի մի դիլարը դա տապելու չեմ ցիրը մեծ պրոցես քլիաս աջարո ֆինանսը քեր աբսոլուտը մաչոնեմ բրջի գեզդեմոդա ծավաց 100% 7% բանը որոշա ցելի բյուջետի իզդեմոդա 10-15% քեր գեզդեմոդա 2-3% იქლებოდა რომ ვაყოფილი ვიყავ 10 მილიონი თქონდა 11 მოგწეს მაგრამ ფლიანობაში საჯარო ფინანსთან მიმართებაში პრიორიტეტულობა რეგიონებში განსაკუთრებული კუთების სამწუხაროდ ცირდებოდა ეს შეიცვალა 2005 წელს როდესაც დამატებითი დაფინანსებები გაჩნდა და რეფუნდისთვის ფული გამოიყო რა არის მთავარი პრობლემა ჩვენ სისტემაში პირველ რიგში დასაბეგრი ბაზა და სოფლიოში საერთოდ ჩვენ სახელმწიფოს გვაქვს გასარჩევი ზმა. როგორი სახელმწიფო გვინდა? ჩვენ ვინა თვითმართველობები, რომლებიც ორიენტირებული იქნებიან იმაზე, რომ დაზარდოს საკუთარი შემოსავლები და საკუთარი შემოსავლებით მიაწოდონ უკვე ეს სერვისები, თუ ჩვენ ვინა სახელმწიფო საერთოდ მუნიციპალები არ არაინტერესებს საკუთარი შემოსავლები და მუდმივად უყურებს ბიუჯეტიდან რამდენიც გამოდის. Вот карьера центра, туара центрального бюджета, да, финансово, что система, что я помогала, как муниципалитет, я помогала, что муниципалитет, как ты говорил, как это все делает. Али их нева, кса их нева, натура рома кучерева, сопа, а ты скажи, им азет фуну на мне, вот кем центрального бюджета. Ратомане, если я сказал, я не дорог, я мог асети сага да сапа, то система абсолютно централизована, чем учеба, я хотел, как муниципалитет, чьи гада сапа, я сага, конечно, гада сапа, да, у меня было, да, он так и трогал, чем бабо. Физикуры, пирис, конечно, гада сапа, ты тхуя не цитуя нам каргат, орбуция это сазавит, орбуция это спорит, туа, чем усавали, как там усплебуяри, конечно, гада сапа. Физикуры, пирис, конечно, гада сапа, я реально, ты усерьезно, чем усавали, спорит, да, савлич. Нормально, ქვეყანაში. საქართველოში ჩვენ უნდა დასწოთ მდგომარეობას. 40000-ზე მეტი და შემოსავლის დეკლარირება წინა წელს გააკეთა 33000 ფაუნდი. რა
Ацари 1%. Ам 99% ფიზიკური პირისპირობის გადასახადი და მუნიციპალიტეტი გარკავს. მას არ შეხვდით. ეს ერთი დიდი პლასტიკო, საშემოსავლო გადასახადი. ნული არის ჩვენთან. და შემდეგ აკვირდებთ რას. 2018 წელს ჩვენ გქონდა ძალიან საინტერესო სისტემა. მუნიციპალიტეტი თუ კარგად იმუშავებდა შემოსავლებს გაუდოს ცენტრალურ ტრანსფერებას აკვირდებოდა. ზუსტად იმდენი რამდენიც გაუდოს შემოსავალს. Гатаромები ტრანსფერი გამჩნდება. ამ კონტროლის სისტემას სადაც აქტიურობა გარემოშოფა იჩება. ასეთი ავტოკურის სისტემა გამოძიებულზე არც ერთ ქვეყანას არ ქონდა. და როდესაც საუბრობდით იმას რეგიონები რატო არ მითარდება. ერთ-ერთი გამგებელი რომ 2014 წელს მართლა კარგად მუშაობდა 2 მილიონი გადადა შემოსავალი ჩამოვიდა და მეტყვი რა ჯიში უნდა ვიყო. ჩემ გვერდზე წამოწოლილი იყო ხელი არ მომწოლილო გამგებელი დოტაფიდან არ გასულა. მეტალურ მოვიკალი 2.200.000 გამზარდა შემოსავლებია. შედეგად ეს რომ ტრანსფერი დამოკლეს 2.200.000 და იგივე დამიტოვოს ბიუჯეტს. იმას პეტროგრაზორი ხომ გადადებული იყო, იმას იგივე შეფასოთ იგივე დარჩა. ანუ სისტემა გვიჩვენებს იმას, რომ მუნიციპალიტეტის აქტიურობა წარმოსახულია. დეცენტრალიზაციის ამოცანა ჩვენ უყურებთ ასე რომ შევქმნათ სისტემა ისეთი, რომ მუნიციპალიტეტმა თვითო სამუშაო ადგილის ახალი სამუშაო ადგილის შექმნაში იყოს დაინტერესებული, ამოცანა დაინტერესებული იყოს მათ შემოსავალი მიღებული. მარტივად არ იქცნენ, რას ვამბობ, ვინც ადევნებს ბოლო პერიოდში თვალყურს, გეცნობათ, რომ ბახმაროვში გაიყიდა ერთლარად მიყიდეს ერთ-ერთ კომპანიას ორბის დიდი მიწის ნაკვეთი. ველუნებით რაკ უნდა აშენდეს სასტუმრო კომპლექსი, ძალიან კარგია განვითარებისათვის. ვეკითხები, რომ მუნიციპალიტეტს აქედან რამე რჩება? არა. სამაგიეროდ მუნიციპალიტეტის არის რა? გზა უნდა მიიყვანოს, წყალი უნდა გაუკეთოს, კანალიზაციას უნდა მოუვაროს და მერე კიდე ამის ექსპლუატაციის ხარჯები უნდა აიღოს. ანუ სისტემა, რომელიც გვაქვს შექმნილი მუნიციპალიტეტისათვის, ინვესტიციის მოზიდვა არის თავშეკავებული. რატომ იზრდება მისი, ასე ვთქვათ, მოვალეობები ინვესტორის წინაშე, რაღაცებს უნდა მოუყაროს, მაგრამ ეს შემოსავლები არის ერთი. უნებრივია, თუ ჩვენ ეს სისტემა არ შევცვალებთ, ჩვენ რეგიონებში განვითარებას ვერაფერს ვერ მივაღწევთ, რაც არ უნდა ცენტრალური ბიუჯეტიდან ფულები უშვათამაში. იმიტომ რომ ადამიანები თავად უნდა იყვნენ დაინტერესებული. ამ საკუთავსაკურაში არის მარტივი სისტემა მოქმედებული, ეს არის საშემოსავლო გადასახადის გაყოფა. საშემოსავლო გადასახადი არის რომელი ხო? მე და თქვენ კონფასი დავუშვით. ანუ თითოეული დამატებითი სამუშაო აქტი რო შეიძლება, ეს იმას ნიშნავს, თითოეული დამატებითი სამუშაო აქტი უნდა შემოსავალი პირდაპირ შემოვა მუნიციპალიტეტს საშემოსავლო გადასახადის. დღევანდელი ტრენინგის ორგანიზატორი არის საქართველოს მედია კლუბი, რომელიც გერმანიის საერთაშორისო თანამშრომლობის ორგანიზაციასთან GIZ-თან ერთად ახორციელებს პროექტს, რომლის მიზანია ადგილობრივი თვითმმართველობის საბიუჯეტო პროცესში მოქალაქეების ჩართულობა, აქტიური მონაწილეობა და ეს პროექტი, ეს პროგრამა ემსახურება იმას, რომ ახალქალაქის მუნიციპალიტეტის სოფლებში მცხოვრებ და ახალქალაქში მცხოვრებ მოქალაქეებს საშუალება მიეცეთ, რომ შეადგინონ კონკრეტული პროექტები, ამ პროექტებით მიმართონ მუნიციპალიტეტებს და განახორციელონ ეს პროექტები უკვე მათი აქტიური მონაწილეობით. ეს ტრენინგები ასევე ხორციელდება ქალაქ რუსთავში, ქედის მუნიციპალიტეტში, ქალაქ ფოთის მუნიციპალიტეტში, ქალაქ ლანჩხუთის მუნიციპალიტეტებში. ეს არის ის ძირითადი მუნიციპალიტეტები, სადაც ეს პროექტი ხორციელდება და მათ შორის არის ერთ-ერთი ახალქალაქის მუნიციპალიტეტი. ზოგადად ამ ტრენინგში ხო მონაწილეობს ჟურნალისტები და მონაწილეობს მუნიციპალიტეტების წარმომადგენლები და ამ ტრენინგების შედეგი ის იქნება, რომ ის ინფორმაცია, რომელსაც ჩვენ ვაწვით ამ ტრენინგზე ამ ადამიანებს, საშუალებას მისცემს იმას, რომ ჩვენ მომავალში მათთან ვითანამშრომლოთ და მათთან ერთად შექმნათ მოქალაქეთა მონაწილეობის მთელი სისტემა, რომელიც უზრუნველყოფს საბიუჯეტო პროცესში, ახალქალაქის მუნიციპალიტეტის საბიუჯეტო პროცესში მოქალაქეების აქტიურ მონაწილეობას.